ფოტოები, რომლებიც 10 წლის წინანდელ მოვლენებს ასახავს, აიპ კულტურულ დაწესებულებათა გაერთიანების ორგანიზებით დღეს გამოიფინა. ფოტომატიანეს მუზეუმის არქივში დაცული ქუთაისელი ფოტოგრაფების ნამუშევრების დათვალიერება ომის მემორიალთან მისულ ნებისმიერ სტუმარს შეეძლო. ეს გამოფენა მიეძღვნა 2008 წლის აგვისტოს ომის დაწყებიდან 10 წლის თავს. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა საქართველოს ისტორიაში, უახლოეს ისტორიაში. გაერთიანებაში არის მუზეუმი საბჭოთა დიდების და არის ფოტომატიანეს მუზეუმი, რომლებმაც მოიპოვეს მასალები. ფოტომატიანეს მუზეუმმა გამოაფინა ის ნამუშევრები, რომლებიც არის ქუთაისელი ფოტოგრაფების გადაღებული და ასახავს იმდროინდელი ომის პერიოდის ქუთაისის მოვლენებს ყოველდღიურ, რაც ომის განმავლობაში მიმდინარეობდა.